გაგააკეთე ბოლოს პირველად ცხოვრებაში. მე დავიწყე. გავრისკე. მე დავიჯერე. ჩვენ დავიჯერეთ. მე გამოვედი კომფორტის ზონიდან. მე ვიპოვე ჰარმონია. მე გავაცნობიერე. I made the decision. 7 ივლისი. შატო მუხრანი. წლის მთავარი HR მოვლენა. HR ბიზნეს სამიტი 2022. საიუბილეო მეხუთე სამიტის შეცვლილი კონცეფციით. ამჯერად წლის ყველაზე ცხელ თემაზე, HR ტრანსფორმაციაზე კომპანიების აღმასრულებელი დირექტორები ისაუბრებენ. სამიტზე ბევრი სიახლე, აქტივობა და სიურპრიზი გელოდებათ. მე ამას გონდა ძირითადად ახალგაზრდებით არის დაკომპლექტებული. იმ ადამიანებით, ვისთვისაც ჩვენი კომპანია პირველი სამსახურია. შესაბამისად, ჩვენი ქმედებებით და ურთიერთ თანამშრომლობით სხვებს შთავაგონებთ და ერთმანეთს უფრო მეტად ვაძლიერებთ. ჩვენ თანამშრომლებში ვიპოვეთ ის საერთო ღირებულებები, რაც გვაერთიანებდა და ამაზე დაფუძნებით შევქმნით ჩვენი კორპორატიული კულტურა, რასაც გაგიზიარებთ. A long time ago I took the decision to change, come to Georgia and to participate in the renaissance of Georgian wine culture. And the message I would like to say to everybody that it's never too late to take important and right decisions in life and always follow passion. შვიდ ივლისს მე მინდა გაგიზიაროთ ჩემი გამოცდილება ტრანსფორმაციის შესახებ, ჩემი პირადი და კომპანიის ჭრილშიც და ასევე დაგაფიქროთ, ქაოსი კომფორტია. მე ვისაუბრებ HR-ის როლზე, გუნდის ემოციურ მენეჯმენტსა და უკავშირის მნიშვნელობაზე. მინდა მოგიყვეთ კომპანიის შესახებ და ერთად ვიმსჯელოთ იმაზე, ხომ არ არსებობს რაიმე ფორმულა, რომელიც განსაზღვრავს კომპანიის წარმატებას. HR ბიზნეს სამიტზე ვისაუბრებთ კონტაქტზე, კონტაქტის წყვეტის მექანიზმებზე და როგორ შეიძლება ეს ინფორმაცია იქნას დამხმარე თანამშრომლების მართვისა და მოტივაციისთვის. მე გაგიზიარებ, თუ რატომ აგრძელებ GPI-ში დისტანციურად მუშაობას და როგორ გადავდივართ მართვის ჰიბრიდულ მოდელზე. მზად ხართ ტრანსფორმაციისთვის. ღონისძიების წარმოდგენია ითიმი